ვახ, ვახ, დავიკარგე. აა, დავიკარგე. უი, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ალექსი, მოკლედ და ახლა ვიყავი სოფელში, სახლი ავაშენე, ნუ ახლა არა, დიდი ხანია სოფელში მაქვს სახლი აშენებული და დავიკარგე, ვიღაცამ აქეთკენ წამომათრია და გადმომაგდო, დაიმონდები მთხოვა და ორი დაიმონდი მქონდა, ის მივეცი და იყო ორი დაიმონდი, არ ვიცი რაში იყო, მაგრამ ორი დაიმონდი კიდე მაქვს სახლში და ახლა მინდა ყველაზე მეტად ჩემი სახლის პოვნა და აბა იქით წავიდეთ ერთი წუთით. იქით წავალ ერთი წუთით, მე საჭმელი მაქვს ჯერჯერობით რო აშლი მეყოფა. ვახ, და ვიპოვე ჩემი ასე მარტივად როგორ მივხვდი მეგობრებო, გავითიშე რომ გამომათრიეს და ახლოს იმას ქენი, ახლოს წამომიყვანეს. მითხრეს რომ შორს არ ხარო რა და იქით არის ჩემი სახლი, აი თუ ხედავთ, აუ ჩემი ვილიჯერები ყველანი მეგობრებო, ვერ ვახერხებ კომპიუტერით გადაღებას, ამიტომ ტელეფონი მაქვს მიშორილი ეკრანზე. ჩემი სახლი აქედან ვილიჯერი წამოვიყვანე, ესე მატარებლით ლიანდაგი კიდე გაბმული მაქვს. მე მინდა რომ ვილიჯერები აქ გადმოვიყვანო. ეს ჩემი სახლია, აქ ვილიჯერი მყავს ორი. და აქ ჩემი ბოსტანი აქეთ. ვაუ, რა მაგარია. აქეთ ესენი როგორ მომენატრა. ორი დღე ვეძებდი მეგობრებო, ორი დღე ამ სახლს ორი დღე ვეძებდი. აქეთ ჩესტებში ესენი მიდევს, საერთოდ სამი დაიმონდი მაქვს, ბოდიშით იქ შემეშალა. მოკლედ მეგობრებო, ვაპირებ რომ გავალამაზო აქაურობა უკეთესად. იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია არ დავბრუნებივალ სახლში და გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. PUBG-ს ვიდეოზე, წინა PUBG-ს ვიდეომ დააგროვა 11 ლაიქი ხალხო. ძალიან კაია. 11 ლაიქი ჯერჯერობისთვის და ხო ხალხო, ეს მე თვითონ გავაკეთე ძალით, იმიტომ რომ ასე მსიამოვნებდა რომ ესე უფრო აი ნაირად რომ ლამაზია ეხლა. ლამაზი ხო არის? დაწერეთ კომენტარებში ვინც ნახავთ ამ ვიდეოს და ვინც დაალაიქებთ, როგორი სახლია, ნუ დაგათვალიერებინებთ ეხლა ჩემს სახლს. აქეთ ბოსტანი ჩანს ეგრევე საწოლზე რო ავხდებით. ფერმა. იქ ესენი მაქვს ჩესტები. მეკეთე იმის ცოტა რაღაცებში მივაწე. აქ ესეთი რაღაცა საძინებელი ორი მაქვს, იქ ხან იქით ვიძინებ, ხან იქ აქეთ ძილი უფრო მისწორდება. აქეთ არაფერი გვაქვს, აქეთ როგორც იცით, მოკლედ დავიძინებ და დაგათვალიერებინებთ გარეთაც რები ხდება, როგორ ხდება. და ობსიდიანებს რო ვიპოვით, ვაპირებ იქ წავიდე ნეზერში. აქ ჩვენი ბოსტანია, როგორც გითხარით, იქით მერე განახებთ ეხლა რა უნდა გავაკეთო. იქ წყალი უნდა ჩავასხა, იქ არის დიდი ის რა ქვია. რაღა აი განახებთ რა. ეხლა განახებთ. აი იქ წყალს ჩავასხავ, იქით დავფარავ, იქით რაღაც იმებს დავადებ, ღილაკებს რო დავაჭერ. მერე წყალი გადმოვა და ჩვენს ბოსტანს მთლიანად წამოიღებს რა. ანუ ჩვენს ბოსტანს მთლიანად აკრიბავს. და აღარ მოგვიწევს ჩვენ მოგლეჯვა. აქეთ ობსიდიანი გვაქვს, იმიტომ რომ ნეზერში ვაპირებ მოხევას. მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვახერხებ ნეზერში მოხევას და აქეთ როგორც იცით, პატარა ვილიჯერები ყავს და მე ვაფშე დღეს მეგობრებო უნდა ავაშენო ძროხის ის რა ქვია. ანუ რა ქვია კაცო, ფერმა კი არა და ანუ ფერმა ვუთხარი ამას მეგობრებო ენაზე. ეს ბოსტანია რა. ძროხების ის უნდა ავაშენო სახლი. მეტი მაქვს. კაი გამოვა და რითი ავაშენო ვაფშე ბოსელი. ვაფშე ძროხები აქ მე ვიცი როგორც უნდა ავაშენო. მიწას ესე მოვთხრით. დავაპაუზებ და დაგიბრუნდებით. მოგესალმებით კი არა მეგობრებო, ცხრები უკვე მოვიყვანე, ოღონ არ მკითხოთ როგორ და ხო, აი ესეთი ბოსელი გავუკეთე, ანუ ესე მინდოდა რომ გამეკეთებინა და რა გავაკეთო მეგობრებო, ესე მინდა დაწერეთ კომენტარებში ლამაზად ვარ, ვიცი ეს ბოსელს არ გავს, მაგრამ ესე მინდოდა რა და ორი პატარაც უკვე ყავს. უბრალოდ ცხვრები მოვიყვანე და ეს მერე ამას დავფლთავ. ან იყოს რა რას გვიშლის. და ბარემ თენდება და ფუტკარი. ფუტკარსაც მოვიყვან მეგობრებო. ესე იგი დაგიბრუნდებით. ესე იგი დავიძინებ მეგობრებო კამერა. ესე გავასწოროთ. დავიძინებთ. და თუ გინდათ PUBG-ს ან Minecraft-ის ვიდეო გამოვიდეს კიდევ, დაწერეთ კომენტარებში. ან ერთ-ერთი დაწერეთ კომენტარებში, ან ორივე. ეს ვიდეო ვისაც გინდათ Minecraft-ის ეპიზოდები დაალაიქეთ და იმას და ანუ ვინც დაალაიქეთ, ანუ როგორ გითხრათ, რო დაალაიქებთ, ანუ ვისაც, ანუ როგორ გითხრათ, ანუ რომ დაალაიქებთ, ანუ ვისაც ენდომება Minecraft ეპიზოდის ის რა ქვია გამოშვება ახალი ვიდეოს დადება ჩემ არხზე Minecraft ეპიზოდის, დაალაიქეთ და მივხვდები. ადვილი მეთოდი. ან დააკომენტარეთ. და ხო, ფუტკარი, ფუტკარი, ცოტა ნერვიულობდი, ფუტკარი, ფუტკარი. წამა, გენაცვალე? მაგრამ არა, არ გენა. ერთჯერ ის უნდა გავუკეთოთ. აი, სახლი ხო უნდა. სახლი ხო უნდა ფუტკარს სახლი, მოდი ფუტკარს ექვე. ვაფშე ფუტკარს ფუტკარსაც იმისგან გავუკეთებ სახლს. აი იმისგან. პროსტო ჯერ უნდა ეს რა ქვია. ჭრა და რამე და რამე და რამე. წერაქვი მაქვს. პროსტო ეს უნდა მოვჭრა ჯერ. ეს არის ოპა, რამდენი, ანუ ძალიან ბევრს ჭრის. დან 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 დან. ოკეი, აქვეა ფუტკარი და იქვე აუშენებ ჩემი სახლის გვერდზე. კი, ჩემი სახლის გვერდზე. იქვე ავუშენოთ, არანაირი პრობლემა არ იქნება. ძროხებთან ექვე. ოპა. აა, ბოდი გაიცით. აბა გადავდით, თუ მაგრები ხართ. ოკეი, აი ექვე ავუშენე. მეთქვი ჩავვარდი. ვა, ვაშლი შევჭამო, არ დავიბრიდო აქვე. ვინც არ იცით მეგობრებო, ჰარდქორს არ ვთამაშობ. მაგრამ ანუ მგონია რომ ეს ვიდეო არ ავა ლაიქებზე, იმიტომ რომ ჰარდქორი გევასებათ უფრო ხალხს, მეტად თენჯი როგორც და არა მგონია ეს ვიდეო ავიდეს ბევრ ლაიქზე ან ლაიქზე თუ ავიდა, ერთ ლაიქზე თუ ავიდა, ეგეც ნუ ამ ვიდეოზე ეს ვიდეო თუ ავიდა ერთ ლაიქზე, ეგ გამიკვირდება, იმიტომ რომ ჰარდქორები გევასებათ თქვენ უფრო. ესე, ოპა, გამოგველია, მაგრამ არა უშავს. სახურავზეც ესეთები გვინდა. ნუ თითქმის ყველაფერი მისა მაქვს. ნუ არა უშავს რა. ჩავარდი ძმაო, რას აკეთებ? მაგრამ ეგ ავაკეთე და. ოკეი, აუ ეს აუ დროზე უნდა მოვჭრა ეხლა კარგად და ბლომად უნდა მოვჭრა ეხლა. ასე მოვალ ცოტათი, რომ დიდი ცოტა დაბალი ხეები იყოს. ვა, აღარა გვაქვს დრო. სად არის დანარჩენი ის? აი, 20 ცალი გვაქვს. 20 ცალი გვეყოფა, მაგრამ თუ არ გვეყოფა, არა უშავს. ნუ კი აღარ გვაქვს მაინც, მაგრამ გოლემს მოვკლავ კაცო. ქეივში შემიძლია ჩავიდე ან მიწა ჩავთხარო. ჩავთხარო რა სიტყვა. ცოტა დიდი ვიდეოა. ანუ ძალიან დიდი არ გვინდა რა. ოკეი. 1 2. აუ, გამომილია. აუ, მქონია. კიდევ კარგი, სამი ცალი მქონია. ერთი, ორი. სადმე აქ ის ხო არ არის? ხვიტი, ხვიტი. აქ იმედი მაქვს ეს არ გამოინკრევა, აქ კარებსაც გავაკეთებ. ესე, ოპა, თა რა კაი ადგილია ამოხვალ, აქ ბუდკებს შევავლინ. აქ მერე მიწას იმას ვიზავრო, იმის შეხლა ვექნათ ძმა, მერე გაკეთებას. ეს. კარები, კარები, კარი, კარი, კაი, კარი, კარი დავკრაფტოთ. დავკრაფტოთ თუ დავკრაფტოთ. რომელი კარი? ეს ჯობია. არა, არა, იმას არა, ეს შავი იყოს. ვერ ვკრაფტავდით იმას. ოკეი, რა მაგრა ასწორებს. კაი, მოვიყვანოთ ახლა ბუდკები, ხო და დავასრულოთ ვიდეო. ვახ. ესე წავიდეთ ახლა ბუდკებთან წყნარად. აი რატო შეხვედი? შეგეძლო რო არ შესულიყავი. გამოდი ბუდკარო, გამო. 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 გამოდის, არ გამოდის თო, გამო. გამო. სახლს დაუნგრევ. ა დაუნგრიო. გავიქეცით, გავიქეცით, არ გვიკვინოს, თორე დაიბრდება. გოლემ. ვა, გაფრაზებულია. ვა, გადავრჩი. შემო ძმა. შემო. ჰა, შემო. ვა! აუ, დაიბრილდება, მე კი შეიძლება გადავრჩე ჰარდქორს მაინც არ, ანუ შეიძლება რა გადავრჩები. აუ, ეხლა ეს დაიბრილდება. რა გავაკეთე? მოკლედ ეხლა ეს დაიბრილდება, ძალიან ცუდი, აუჩი. ფუტკარი იქვე იყო და დაიბრილდება. მოკლედ შემდეგი ეპიზოდი დაიდება 11 ან 5 ლაიქიც თუნდაც იყოს, დაიდება შემდეგი ეპიზოდი. ნახვამდი.